ერთი მეჩეთი გააკეთეთ მოხეში ელაში თუ გადაასწრეთ მე არაფერს არ ვიცი კაცი რომელიც მოცულობს ის კაცური დაცია არა ვისაც სტამ ადიგეში მცხოვრები მუსლიმები და ქრისტიანები ერთმანეთს მას შემდეგ დაუპირისპირდნენ, რაც მუსლიმებმა სოფელში მდებარე მეჩეთის შენობის გადაცემა მოითხოვეს. და მოხეში გვაქვს კიდევ ძველი მეჩეთი, რომელსაც წლები ავითხოვთ. 400 კაციანი ხელწერითაც თქვენ მოგეხსენებათ, მას ყველაფერი იცით. სამუფთო სამართველოზე მოითხოვეთ გადაცემულიყო და მუსლიმების საკუთრება გამხდარიყო, მაგრამ ამაოდ ისევ საღოლეთ რჩება ეს. მუსლიმების მოთხოვნას კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან ადგილობრივი ქრისტიანები. მათი თქმით, თუ შენობა მუსლიმებს გადაეცემა, სოფელში ხალხი ერთმანეთს დაუპირისპირდება. და აქ იყო ოდესღაც კლუბი, ჩემი ბავშვობა ამ კლუბით გამიტარებია. ეხლა გვინდა მთლიან მოსახლეობას აქ იყოს ისევე კლუბი. ან მეჩეთი აქ ჩვენ არ მოგვწრია, არ ყოფილა და არ თამატებზე აქ მეჩეთი არ უნდა იყოს. თორე ეს მოხდება სრული დაპირისპირება ქრისტიანულ და მაჰმადიდებლურ და მუსლიმანულ საპარლამენტო. შელაპარაკება ადგილობრივებს შორის იმ საპროტესტო აქციას მოჰყვა, რომელიც სამცხე-ჯავახეთში ხორებმა მუსლიმებმა პარასკევის ლოცვის შემდეგ გამართეს. მათ ქობულეთში მედრესეზე ღორის თავის მიჭედების ფაქტი გააპროტესტეს. ვთხოვთ მთავრობას, რომ კაცრად, უმკაცრესად დაისაჯოს ის არა ადამიანები, ვინც სულში ჩაგვაფურთხა და ღორი დაკლა სალოცავთან, ის სისხლი დღესაც არსებობს. ორი სისხლი, ღორი ჩვენთვის უწმინდური ცხოველია. ის ადამიანები, ვინც ეს გააკეთა, მარტო მუსლიმანების მტრები არ არიან. ისინი სრულიად საერთოდ საქართველოს მტრები არიან. იმათ უკან ალბათ მე ზუსტ ვერ დავამტკიცებ, მაგრამ ალბათ პოლიტიკური ვიღაც დგას. მათი თქმით, თუ ქობულეთში მედრესეზე ღორის თავი დაკიდეს, დღეს სოფელში არსებული მეჩეთი საღორეთაა ქცეული. მუსლიმები ამბობენ, რომ ამ შენობის გადაცემას ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელი ზაქარია ენდელაძე და სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორი აკაკი მაჭუტაძე მათ არჩევნებამდე დაპირდნენ. გუბერნატორმა ამოუდა გვითხრა ყველაფერს. გაგიკეთებ თუ ააშენებ და როგორც უნდა ისარგებლა თუ არჩევნები ჩატარდა ლამაზად დაიმარჯვეს და არაფერი ყურადღება არ მოუქცევია სულ. გუბერნატორი მოუცრელობის გამო კომენტარს არ აკეთებს. გამგებელი კი სატელეფონო საუბარში აცხადებს, რომ ამ შენობას კულტურის სახლის სტატუსი აქვს და მისი შეცვლა არ მოხდება.